მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენს წინაშია ჯეინ ოსტინის ტარო და ოშო ძენ ტარო. როგორც ხვდებით, დღეს მოგაწოდებთ აი ამ ორი ტაროსგან ინფორმაციას ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას და მეორე შეკითხვა, რას ფიქრობს, როცა ახსენდებით? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, აი ასეთი საიდუმლო საჯარო გაშლებით, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გარდა ამისა, პირდაპირი ჩართვების შემთხვევაში თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ თითო-თითო შეკითხვა. ეს მხოლოდ ტაროს არხის გამოწერის შემთხვევაში. და ამიტომ გამოიწერეთ, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები, ასე ვთქვათ. კარგით, მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენს ურთიერთობას. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. პირველი ვარიანტისთვის ჩანს ასეთნაირად. თქვენი ბედნიერება თითქოს დასრულდა, თქვენ ესე ფიქრობთ, ესე გრძნობთ. ეხლა ამ ეტაპზე ვნახოთ აბა. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ტარო ყოველთვის იჭერს ხოლმე კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას და შეიძლება თქვენ იყოთ ეხლა ესი ადამიანი, ვინც მე მიყურებთ, ვინც მისმენთ და დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ან შეიძლება უკვე მოხდა კიდევაც ეს სიტუაცია, მოკლედ თქვენი ბედნიერება და ამავე დროს სიყვარულის მარცხი. თქვენ გონიათ, რომ დასრულდა. ნახოთ აბა, ეს ნამდვილად დასრულდა, დროებითი, ასე ვთქვათ, პაუზა თუ სამუდამო პაუზა. აბა ვნახოთ. ნახოთ, როგორ რას გრძნობს ეს პიროვნება თქვენს მიმართ. პირველი ვარიანტისთვის, რას გრძნობს ეს პიროვნება თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ რას გრძნობს? ეს ურთიერთობა აქ ისე ჩანს, რომ თითქოს ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. თქვენი ცხოვრებიდან ძალიან ისეთი სიტუაცია დატრიალდა თქვენ შორის, ასე ვთქვათ, გულის მომკვლელი რაღაცნაირად, გრძნობების ჩამკვლელი და ასე შემდეგ. ასეთნაირად როგორ ადგინეთ გული, როგორ მოახერხეთ, მიგვირს. ხო, ვნახოთ აბა, რამდენად სერიოზულია აი ეს განწყობა, რომ თითქოს დასრულებულია თქვენი ურთიერთობა. არ არის ეს სერიოზული. ესე იგი, ტარო მეუბნება მე, რომ თქვენი შეხვედრა ისევ მოხდება, თუმცა აი ეს თქვენი პარტნიორი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ამაში დარწმუნებულია აბსოლუტურად, რომ თქვენი შეხვედრა მოხდება. ის თქვენ კარგად გიცნობთ და ნებისმიერ დროს შეუძლია თქვენთან ურთიერთობის აღდგენა ისევ. ეს ერთგვარი მანიპულაციას ახდენს თქვენსას, მანიპულირებას, ასე ვთქვათ. უნდა გაგებუტებათ წავა, უნდა შეგირიგდებათ. აი, ნახეთ თქვენი შერიგება ჩანს აი დღის გზაზე. მოდით ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. შვიდიანის ხმლები. შვიდიანის ხმლები, ეს არის არგანი, რომელიც მოიაზრება აი ასეთნაირად, ენერგოვამპირი, ტიპიური ენერგოვამპირი, ენერგიების მიმტაცებელი. აქ არ არის გამორიცხული, რომ თავდავიწყებული რაღაც ისევ თქვენი ურთიერთობა. დავნახოთ. ეს არის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, როგორც დემონი, მინდა გითხრათ. დემონი, ნუ
ენერგიები, გრძნობა, რომელმაც შეგიპყროთ მთლიანად და შეპყრობილი ყავხართ მთლიანად, ну, ფაქტიურად დემონიც ეს არის. აქ ჩანს ხუთიანის კვერთხების არის კონფლიქტური სიტუაცია და ეს ნიშნავს არკან, ეს არკანი ნიშნავს იმას, რომ დროა ჩაუსხდეთ და დაილაპარაკოთ დროა, რომ გაერკვეთ სიტუაციაში და ერთმანეთის გრძნობებში. აი ნახეთ, ის გელოდებათ თქვენ, თუ რას იზავთ, რას მოიფიქრებთ, რას მოისაზრებთ. და ვნახოთ მისი სურვილი, აბა, ვნახოთ მისი სურვილი თქვენგან ნაბიჯების გადადგმის, მისი სურვილი. აი ნახეთ, მისი სურვილი ის ელოდება, რომ თქვენ გადადგავთ მისკენ ნაბიჯს. და მოდით ბოლოს შევეკითხოთ, აბა, შევეკითხოთ ბოლოს, რას ფიქრობს, რას გრძნობს, როცა ახსენდებით. რას ფიქრობს, რას გრძნობს, როცა ახსენდებით. აი ეს ხართ თქვენ. გრძნობს ამას, ინტერეს სურვილს, შეხვედრის სურვილს და გამარჯვება. გამარჯვება ამ ურთიერთობაზე, ყველაფერი იქნება ისე, როგორც ალბათ ორივეს გინდათ და როგორც მას უნდა. მოდით აბა ოშო ზენტაროს შევეკითხოთ ესეთი რაღაცა. მისი ახლანდელი განწყობა, რას გრძნობს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახოთ აბა. რას გრძნობს, შეიძლება ითქვას, როგორც ამას აქვს თავი შეხვეული, ისე აქვს შეხვეული თავი და ფიქრობს, თუ როგორ დაიბრუნოს ეს ურთიერთობა, როგორ დაგიბრუნოთ თქვენ. ფიქრობს, ათასნაირი ფიქრები ერევა მის ტვინში, მისი ემოციები და სხვათაშორის დამშვიდებულია, ის მზად არის, რომ თქვენთან დაждდეს და დაილაპარაკოს. აი ნახეთ, დამშვიდებულია და ბევრად უფრო შეცვლილი, ვიდრე ადრე იყო, ვიდრე კონფლიქტამდე იყო. სად არის ის კონფლიქტი, სადაც მოხდა? აი სადაც ქვევით არის არკანი. ხო, ის არის მზად, რომ მაგიდასთან თქვენთან ერთად დაждდეს და დაილაპარაკოს თქვენს ურთიერთობაზე. და ამაში ყველაფერში არის ისევ თქვენი გრძნობები, აი ეს ბირთვი, ეს ენერგეტიკული ბირთვი, რასაც მოყავხართ თქვენ ორივე მოძრაობაში და აი ამ გრძნობებში, რაც ააქტიურებს თქვენს ურთიერთობას, თქვენს ურთიერთკავშირის სურვილს, ერთმანეთთან დაკავშირების სურვილს. აი ეს არის ის ენერგია. ეს არის პირველი ვარიანტი, ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. რას ფიქრობს, როცა ახსენდებით? პირველი ვარიანტი იყო ეს, რას ფიქრობთ, როცა ახსენდებით. მისი გრძნობები, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. რას ფიქრობთ, როცა ახსენდებით. ნახოთ აბა, თქვენი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჯეინ ოსტინის დარო. თქვენი განცდები ჩანს. თან მერე როგორი განცდები? აქ ჩანს ექვსიანის კვერთხები. ყველაფერი კარგად იყო, დარწმუნებული ყავით, რომ გაგრძელდებოდა ეს ურთიერთობა კიდევ დიდხანს, მაგრამ ნუ რაღაცა მოხდა, რამაც აი რაღაცა უცბად გაჟღერდა, რაღაცა ინფორმაცია, რამაც გამოიწვია აი თქვენი შოკირება. ნახოთ ორიანის მონეტები.
ორიანის მონეტები, თქვენი მოლოდინი, თქვენი ცდა, თქვენი დრო, აი რაღაცა ძალიან გაზვიადებულია დროში, ძალიან გაიწელა ეს თქვენი ურთიერთობა დროში, რომ არც იქით არის, არც აქეთ და პიროვნება ფიქრობს, როგორ მოვიქცე, რა გავაკეთო. თუმცა ერთის მხრივ ართობს კიდევაც ეს ურთიერთობა. მაგრამ აი ეს რაც მოხდა, აბა ვნახოთ ამასთან დაკავშირებით რა ხდება. პიროვნება, რომელიც თქვენ გაგვირდებათ და არც გაჩქარებთ და არც თქვენ არ ჩქარობთ, თქვენც აგვირდებით. თითქოს ორივე ხართ ერთმანეთის დაკვირვების ობიექტები. მისთვისაც თქვენ ხართ რაღაცა ობიექტი დაკვირვების და თქვენც ის არის რაღაც დაკვირვების ობიექტი. რაღაც თქვენს გრძნობებს რაღაცა თითქოს ესე ცდით, თითქოს რაღაც გამოცდას უტარებთ თქვენს თავს, რომ აი როგორ მოვიქცევი მე ამ შემთხვევაში, როგორ მოიქცევა ის ამ შემთხვევაში. ოთხიანი მონეტები, მონეტების ოთხიანი. ეს არის სიტუაცია, როცა რომელიღაცას, ან თქვენ ან მას, ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე და თავის საკუთარ თავში არის დარწმუნებული, რომ მას გონია, რომ თქვენზე მაღლა დგას, ბევრად მაღალ დონეზეა. ძალიან დიდი წარმოდგენა თავის თავზე და ერთგვარ ხიბლშიც კია, შეიძლება ითქვას ხიბლში. ნახოთ ეს ხიბლი მას სადამდე მიიყვანს ამ ურთიერთობაში. ეს პიროვნება გაგვირდებათ თქვენ შორიდან, რას იზავთ, როგორ იზავთ. ურთიერთობის განვითარება. აქ თქვენი გრძნობები ჩანს. თქვენი გრძნობები ჩანს, თქვენი მოლოდინი ჩანს, ტკივნეული, აი ტკივილამდე მისული მოლოდინი, რომ რა იქნება, როგორ იქნება, ისევ გინდათ შეხვედრა ამ პიროვნებასთან. ორიანის თასები, შეხვედრა ჩანს და გრძნობების სისავსე. აი ნახეთ, ოთხიანის კვერთხები, თქვენი მიზნის მიღწევა. ორივე ვარიანტში ჩანს შეხვედრა, პირველ ვარიანტშიც და ამ ვარიანტშიც. თავიდან რაღაცა კონფლიქტი ჩანს და მერე შეხვედრა ჩანს. მაგრამ კიდევ გეუბნებით, ეს ცოტა დროშია გაწელილი, სად იყო ის? სად არის? ხო, რაღაცა დროში არის გაწელილი ეს ურთიერთობა და რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს და თქვენი შეხვედრა მოხდება. აბა მოდით ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აი ჩემო კარგო, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ძალიან დიდი მოთმინებით ელოდება იმ მომენტს, როცა მოხდება თქვენი შეხვედრა. აი ესეც. და ეხლა ვნახოთ ოშო ძენდარო რა სიტყვის აბა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ესე იგი, რას ფიქრობს ეს? არ შევკითხე, ეს შეკითხვა არ დამისვია. რას ფიქრობს, როცა ახსენდებით? ახსენდებით აი ასეთნაირად. უარყოფითად. ალბათ ბოლოს როგორც გაშორდით, აი ისე ახსენდებით. და მიუხედავად ამისა, მისი გრძნობები, ხუთიანის ხმლები. აი ეხლა რას გრძნობს? ხუთიანის ხმლები ეს არის ამ ურთიერთობაში ცოტა არ იყოს დაჩაგრული, ვითგრძნობს თავს. აი ამ თქვენგან, აი ამ შემთხვევაში, ამ კონფლიქტის დროს ცოტა არ იყოს დაჩაგრული, რაღაც თითქოს დამცირებული, რაღაც აი ესეთნაირად. მაგრამ კიდევ გეუბნებით, რომ მოხდება თქვენი შეხვედრა, მაგრამ ეს რამდენად ახლო პერიოდში მოხდება, აი ნახეთ, რაღაცა დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა გადაადგილებები ხდება პერსონაჟების, მნიშვნელოვანი, სხვათაშორის მინდა გითხრათ. და აი ესეც, ათიანის მონეტები ჩანს, ეს უფრო ფინანსური რაღაცა მოძლიერება, გაძლიერება. ნუ ეს რაღაცა სხვა თემა დაიძრა. კი ბატონო, აბა ეხლა ვნახოთ ოშო ძენტარო, ვნახოთ რას ფიქრობს ამ საკითხთან დაკავშირებით. რას ფიქრობს, მისი განწყობა, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. როგორ ხედავს? აბა ვნახოთ.
მისი განწყობა, მისი ფიქრები, ტრანსფორმაცია. მისი სულიერი ძალიან ძირეული გარდაქმნა ხდება, რაღაც თითქოს ამ სიტუაციამ მოახდინა მისი ესეთი მაგარი შეჯანჯღარება. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები. ის ფიქრობს ეს პიროვნება. ორი მთავარი არკანი ამოვიდა. ორი მთავარი არკანი, ორი ძირეული, რაღაცა ძირითადი მოვლენა, რაც მის თავში ხდება. ეს ხდება ტრანსფორმაცია და გაცნობიერება. თავისი საქციელის თუ თავის შეცნობის, აი რაღაც ასეთი დაფიქრება, ნუ კარგია, რომ უფიქრდება, კარგია, როცა ადამიანი ფიქრობს, აანალიზებს და მისი ნაბიჯები. კიდევ მესამე მთავარი არკანი ამოვიდა. ეს არის მისი, რომ ის არღვევს რაღაცა თავის, აი ამ რაღაცა პრინციპებს, თუ რაც არის, აი ამ ჩაკეტილობას, აი ამ ტრანსფორმაციის შედეგად რაღაცა გადაწყვეტილებას ხებულობს და ნახოთ, როგორ მთავრდება. აცნობიერებს ამ კი ბატონო, გავიგეთ ეს ყველაფერი და იცით რა, თავის თავზე თითქოს იმარჯვებს. თავის თავზე იმარჯვებს. აი ეს არის არკანი არაფერი და ამავე დროს ყველაფერი, ესე იგი ამოვიდა მესამე მთავარი არკანი და აგრეთვე ცნობიერების ტუზი. ტუზი ამ ადამიანში ხდება დიდი გარდაქმნა ხდება ამ ჩაფიქრებულ პიროვნებაში. მის ცხოვრებაში დადგა დრო, როცა უნდა იმოქმედოს სწორად, გაცნობიერებულად და ძალიან გონივრულად. და ამას იმედია, რომ გააკეთებს ამ ყველაფერს. იმიტომ რომ ის აცნობიერებს ძალიან ღრმად, უფიქრდება ამ ყველაფერს და შეიძლება ითქვას რაღაცა ბუდას სიბრძნე. რაღაცა ბუდას სიბრძნე მე ახლა ვერც მივა ის, მაგრამ რაღაცა სიბრძნე ეძლევა რაღაც აი ამ გამოცდილებიდან, რაღაცა თითქოს სულიერად პიროვნულად იზრდება გესმით. ეს იქნება ძირეულად შეცვლილი ადამიანი, როცა თქვენ შერიგდებით, როცა თქვენ დაგიბრუნდებათ, როცა თქვენ დაილაპარაკებთ გესმით. ეს იქნება შეცვლილი პიროვნება, შეიძლება თქვენ ვერც იცნოთ ის და სწორედ მე მგონი ისეთი იქნება, როგორიც თქვენ გინდათ რომ იყოს. აი ესეთი იყო ეს გაშლა ასეთ თემაზე, მისი ფიქრები, რას ფიქრობს, უფრო ზუსტად როგორ იყო, რას ფიქრობს, როცა ახსენდებით, ხო, მისი ფიქრები, რას ფიქრობს, როცა ახსენდებით, აი ასეთი სათაურით გაიშალა დღეს ორი სახეობის ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო და ოშო ძენ ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რისვისაც წინასწარ დიდ მადლობას გეუბნებით. აგრეთვე დალაიქეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო. თითოეულ თქვენს დალაიქებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა ტაროს მიმართ, ჩემთვისაც, როგორც ამოტივაციოთ და ტაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ინფორმაცია, ვისაც მოესურვება ჩემთან დაკონტაქტება, იქ არის ტელეფონის ნომერი, იქ არის აპლიკაციებით. დამეკონტაქტეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ფასზედაც დავილაპარაკოთ პირადად. დროებით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.